ჩვენი სტუმარი იქნება ირაკლი კუპრაძე, მასთან ერთად დავიწყებთ საუბარს ბევრ პოლიტიკურ თემაზე, რომელიც დაგროვდა. შემდგომ უკვე შემოგვიერთდება ნათია კაპანაძე, მასთან ერთად უკვე ჩვენ შევაჯამებთ მედია გარემოს საქართველოში. Da, დავიწყოთ საუბარი ირაკლი კუპრაძესთან ერთად, რომელიც როგორც უკვე გითხარით არის სტუდიაში, ის წარმოადგენს პარტია ლელოს. Ირაკლი, მოგესალმებით და მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ისე ხდება ხოლმე, რომ როდესაც ჩვენ ხვდებით ერთმანეთს, ბევრი ცუდი ამბავი გროვდება, რომელსაც სჭირდება გამოხმაურება, იმიტომ რომ კი ვთანხმდებით, რომ ქართული ოცნების პროპაგანდას მატრიცულში არც მედია და არც ოპოზიცია არ უნდა ახვეს, თუმცა რეაქცია, შეფასება არის მნიშვნელოვანი, რომ საზოგადოების მცირე ნაწილის მოტყუება და შეცდომაში შეყვანა ვერ შეძლოს ქართულმა ოცნებამ. Და პრინციპში ხელისუფლება, ჩემი აზრით, უფრო მეტს ამბობს საკუთარ თავზე, ვიდრე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ქართულ ოცნებაზე. Ფიქრობ თუ არა, რომ ეს ძალადობრივი პოლიტიკა, რომელიც იქცა მთავარ ხელწერად ოცნების, არის ის, რაც ყველაზე მეტად სახელისუფლო გუნდს აზიანებს, აი თუნდაც გუშინდელ მაგალითს. Მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და მიუსალმებ მაყურებელს. Ერთ-ერთი მოქალაქე შემხვდა, რომელმაც მითხრა, რომ ოპოზიციაზე მეტად ხელისუფლებას საკუთარი თავი აზიანებს და მათ შორის ის წარმოუდგენლად მიუღებელი, საშინელი, ამაზრდზენი სპიკერები, რომლებიც ქართულ ოცნებას ყავს. Და ეს ახალი ძალადობის კასკადი, რომელიც მათ მოაწყვეს, ცირკი, ძალადობრივი ცირკი, კიდევ ერთი ნაბიჯია მათი მარგინალიზებისკენ. Ყოველთვის ყველა ხელისუფლება, როცა კარგავს თავის დასაყრდენს, იწყებს ძალადობას ქუჩებში, განსხვავებული კრიტიკული აზრის დევნას და ქართული ოცნება სწორედ ამ ფინალურ ეტაპამდე მივიდა. Მათ შორის ბევრჯერ ოპოზიცია და ოპოზიციონერები და პოლიტიკოსები წდებოდით იმაში, რომ უფრო აი ახლა დადგა ბოლო ჟამი ქართული ოცნებისთვის და სინამდვილეში ეს არის ბოლო პერიოდი, იმიტომ რომ ლოგიკა არის ეს 2003 წელსაც, 2012 წელსაც ასე მოხდა, ასე ხდება ხოლმე. მაგრამ სამწუხარო ფაქტი არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ ისწავლა წარსულ შეცდომებს და ისინი არ არიან მზად ხელისუფლების გადაბარებისთვის, როგორც თუნდაც ადრე მოხდა 2012 წელს. ისინი მზად არიან ნებისმიერი ტიპის ძალადობისთვის, იმისთვის, რომ შეუნარჩუნონ ბიძინა ივანიშვილს საკუთარი ძალაუფლება. Და ძალაუფლება რისთვის? იმიტომ რომ აი ეს ქვეყანა ჭირდება მას საკუთარი გარანტიისთვის, ფინანსების გარანტიისთვის, ფულის გარანტიისთვის, როგორც გუშინ მოხდა. Მაგალითად, ვინმე გიორგი ბაჩიაშვილი საკუთარივე კომპანიიდან ამოიღო ესე 43 მილიონი დოლარის, 43 მილიონი დოლარის ქურდობისთვის, ნუ ბრალდება, მაგრამ ნუ ნახოთ რა იქნება ამ სასამართლოს პირობებში. მართალიც რო იყოს, ვერ დაამტკიცებს თავის სიმართლეს, იმიტომ რომ ჩვენ ნაკლად გვესმის, ვინც არ უნდა დაიჭირო და დააკავოს დღეს საქართველოს ჩვენ ახლა საკუთარ თავზე გამოცდის იმას, რაც ოპოზიციის კომპანიის, მთავარი კომპანიის დირექტორი, რომელზეც ამბობენ, რომ თურმე თანაინვესტირების ფონდი საქველმოქმედო ორგანიზაცია და ეს კაც ქველმოქმედო, ქველმოქმედო კი არა, ყაჩაღია. რას აკეთებდა? აკეთებდა იმას, რომ ბიტკოინებს, ანუ კრიპტოვალუტაზე მუშაობდა. 43 მილიონი დოლარი გამოიმუშავა გლდანში, რომ კრიპტოვალუტის რაღაც საწარმო აქვს. თავისუფალი ეკონომიკურ ზონებში რომ საწარმოები გააჩინა. მათ შორის მთაში, ჩვენ რო გონია რომ მთას ვეხმარებით და იქ ადამიანები შეღავათიან ფასად, ან უფასოდ ღებულობენ ელექტროენერგიას, თურმე ბიძინა ივანიშვილი თავისი კრიპტოვალუტის დიდი ჩემოდნები ძის და მილიონები გაქვს, მილიონობით დოლარი გაქვს. წარმოგიდგენიათ 43 მილიონი დოლარი რომ მოპარა საკუთარი კომპანიის დირექტორმა, რამდენს აკეთებს ამ პროცესში? ირაკლი, ანეკდოტია რომ ბიძინა ივანიშვილს ვინმე რამე მოპარა და ბიძინა ივანიშვილი ვინმე გაძარცვა. მაგრამ უნდა ითქვას, რომ კი მას ძარცვავენ, იმიტომ რომ გარშემო ყავს ისეთივე ნაძირლები, როგორც თვითონ არის. ამიტომ ეს ადამიანები ვერ უძლებენ ფულის ხიბლს. Და რა თქმა უნდა, ის არის ძარცვის ობიექტი ამ შემთხვევაში და საერთოდ არ მიკურს, იმიტომ რომ აი ოპოზიციაში ვინ არიან? ოპოზიციაში, ოპოზიციაში არიან სამსახურებ დაკარგული ადამიანები, რომლებიც საკუთარი პოზიციის გამო საჯარო უწყებებიდან გამოუშვეს. მათ შორის დიპლომატებს გადავხედოთ, აი ადამიანები, რომლებიც ხშირად თქვენი ეთერების სტუმრები არიან. ვინ არიან ეს დიპლომატები? 20-25 წლიანი სტაჟით ემსახურეს საკუთარ ქვეყანაზე სამსახურებიდან გამოუშვეს. იმის გამო თქვენს რომ გარუსება არ უნდათ ამ ქვეყნის. ვინ არიან ოპოზიციონერები, რომელსაც ყველანაირი ფინანსური შესაძლებლობა ჩაკეტილი აქვთ? მათ შორის ჩვენი ოჯახის წევრებს დევნიან, მამებს, დედებს სამსახურებიდან უშვებენ. მაგრამ მაინც, იმიტომ რომ ჩვენ ბჯერა, ჩვენ წმენაზე ვდგავართ, იდეებზე ვდგავართ. ეს ადამიანები დგანან ბიძინა ივანიშვილის ფულის გარშემო, ვიღაცას ამ ფულისკენ ხელი გაურბის, ვიღაცა ყოველთვიურ კარმუშკაზე ზის
და ამითაც კმაყოფილი. ეს არის მოცემულობა. და თან ის საჯარო მოხელისთვის ახლა იქ დარჩენა უმეტესობისთვის, აი რას უდრის, ხო? უნდა იყოს ქვასროლია. ქვაისროლოს პენსიონერებს, ოპოზიციონერებს, საკუთარ მოქალაქეებს, ქართული ოცნების გამო და რაღაც დაძაბულობის ფონის შექმნას, რომელიც არის მითიური და სინამდვილეს არ შეიძლება. ერთ-ერთი საინტერესო დეტალი არის ის, რომ მაგალითად ერთ-ერთ ბოლო თავდასხმა რაც მოხდა თუ სწორად მახსოვს საგარეჯოში და მათ შორის კასპში. აი კასპის შემთხვევა რა იყო? კასპში მოხდა თავდასხმა და კასპში 30 ადამიანი ვერ მოაგროვეს. იყო გორის საკრებულოს თანამშრომლები, კასპის საკრებულოს თანამშრომლები, თბილისიდან, ხო, თბილისიდან, ნაძალადევიდან, დიდუბიდან ჩაყვანილი გამგეობის თანამშრომლები. ანუ რაზე ვლაპარაკობთ, ხო, წარმოგიდგენთ, კასპში 30 ადამიანს ვერ მოუყარეს თავი, რომელსაც დავალებას მისცემდნენ, იმიტომ რომ ეს იმდენად მძიმე ტიპის დავალება აიღო ქვა ქუჩაში და ისროლო ეს ქვა ადამიანის მიმართულებით, რომელიც ლაპარაკობს რაღაცაზე. რისით მას ჯერა იქნება ეს პენსიები, კეთილდღეობა და ევროინტეგრაცია თუ ასე შემდეგ. ამიტომ სოლიდარობა ყველა ოპოზიციონერს, კრიტიკულად განწყობილ პირს, რომელიც იბრძვის ამ ქვეყნის კეთილდღეობისთვის და მისი ბრძოლის მეთოდები არის ადამიანური, ევროპული და დემოკრატიული. ეს ცალსახა ის ძალადობა, რაც დღეს ხდება ქუჩებში, ეს არის შიშის დანერგვის მცდელობა. როგორ პასუხობ ჩვენ ამას? დავცინით. როგორ დასცინა მაგალითად ზურა ჯაფარიძემ? დასცინა და თქვა, რომ აი თქვენი შეშინებული რა ვთქვი მე, აი ციტირებას არ მოვახდე მაინც, ხო? ცენზურის ფარგლებში რომ ვთქვა, კი. ცენზურის ფარგლებში. იგივე რეაქცია მაქვს მეც. ვინმეს თუ წარმოუდგენია, რომ ოპოზიციაში ხარ ავტორიტარის წინააღმდეგ, რომელიც საკუთარი ფულის გამო ყველაფერს იკადრებს. ოპოზიციაში ხარ ამ მოცემულობაში და თუ წარმოუდგენია, რომ ვიღაცას მუშტი შეშინია, იმიტომ რომ ამ ქვეყნის ბედი წყდება დღეს, თან ისტორიული შანსის და შესაძლებლობის პროცესს გადის საქართველოს სახელმწიფო, საქართველოს მოსახლეობასთან ერთად, არა ქართულ ოცნებასთან ერთად. სამწუხარო ფაქტია, რომ ეს მოყვება შლეიფად, ეს ხელისუფლება. ამას გავდივარ და თუ ამბობთ, რომ პატრიოტები ვარ და მე საკუთარი თავი პატრიოტად მიმაჩნია და მათ შორის სხვა ოპოზიციონერებიც კი, ლელო საკუთარი მიზნები აქვს ამ პროცესში, რომ ქვეყანას გამოადგეს. ვინმეს წარმოუდგენია, რომ აქეთ როცა დევს ღირსება, ევროპული მომავალი, კარგი განათლება, ჯანდაცვა, მაღალი პენსიები, რაც გვინდა ლელოს მაგალითად სხვა ოპოზიციურ პარტიებს, ეს შეიძლება გადაწონოს ერთი ქვის როლამ, ან 100 ქვის როლამ, ან ჩაშავებულმა თვალმა? აი შემიძლია, რომ ამ პროცესში თუ რაიმე ზიანი შეიძლება მიიღო პოლიტიკოსმა, ოპოზიციონერმა, სამოქალაქო აქტივისტმა, მათ შორის მედიის თანამშრომელმაც კი, რაც ძალიან ძიმია, მაგრამ სიამაყის საფუძველი უნდა იყოს. რამდენ აქციაზეც კი დაუკავები ვარ მე ბიძინა ივანიშვილის პოლიციას, იმდენი სიამაყის განცდა მქონია, რომ მახსოვს რატომ დამაკავეს. არაფრის გამო, სამართლებრივად, მაგრამ იმიტომ, რომ ვიდექი და ვიცავდი რაღაც მნიშვნელოვანს. ჩემთვის, ჩემი თაობისთვის მნიშვნელოვანს, ახალგაზრდებისთვის, ძველგაზრდებისთვის, ყველასთვის საერთოდ. ეს სიამაყის საფუძველი, ამიტომ ამ შიშის კონვერტირება უნდა მოხდეს სწორედ ამ პრიზმაში. ჩვენ ვიცავთ ღირსებას. ღირსება არის ადამიანების თანაცხოვრება, სწორი, სამართლიანი, თანასწორ პირობებში, სოლიდარობა და ქვეყნის იმ რელსებზე დაბრუნება სწრაფი რეჟიმით, იმიტომ რომ დრო ბევრი აღარ დაგვრჩა. სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ რიგარში არჩევნები მოვითხოვოთ, სწრაფად შევცვალოთ ხელისუფლება მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ ჩადო ნაღმები საქართველოს კანონმდებლობაში. საქართველოს კანონმდებლობა დაამახინჯეს, სახელმწიფო ინსტიტუტები განადგურეს და სამწუხაროდ ეს სახელმწიფო ინსტიტუტები წინა ხელისუფლებამაც ვერ შექმნა ისეთი მყარი, რომ ვინც არ უნდა მოსულიყო ხელისუფლებაში, სახელმწიფო ინსტიტუტებს სწორად ემუშავათ. ეს იყო დიდი შეცდომა, რომელიც მომდევნო ხელისუფლებამ და დარწმუნებული ვარ კოალიციურმა ხელისუფლებამ აღარასდროს აღარ უნდა გაიმეოროს. როცა გაჩნდება საფრთხე იმისა, რომ ხელისუფლებები ან კოალიციურ რეჟიმში, ან თუნდაც შიდა პარტიულ მოცემულობაში არღვევენ მთავარ პრინციპებს, არღვევენ იმ პირობას, რომელიც საზოგადოებასთან დადეს, პოლიტიკოსი მზად უნდა იყო, რომ წახვიდე ამის წინააღმდეგ და თუნდაც გახდე განსხვავებული, განდევნილი ადამიანი. აი ამ თავდასხმებს, მაგრამ უნდა გქონდეს გააზრებული რისთვის იბრძვი ამ პროცესში. აი ამ თავდასხმებს, რაც ახლა თქვენ საუბრობთ, მე გეთანხმებით, რომ კი, თვალსაჩინოებისთვის ოპოზიციონერების დასასჯელად კეთდება, თუმცა მგონია, რომ საბოლოო მიზანი ეს არის საზოგადოებაზე გათვლილი შეტევა. ანუ ამ იმით, რომ ირაკლი
Irakli Kupradzes tavs daeskhmebian, Irakli Kupradzes ganeutralebaze metad, chemi azret isini esaubrebian Irakli Kupradzes amomrchevols, rom tu gabedavt tkuen da mas dauchert khars, leluze gaaketebt archevs, qelas es mogivat, imitom rom tu mi ase shemizlia movekts Irakli Kupradzes, romets sajaro piria, tsarmoidginet ra dagemartebat tkuen mokhalakhebs, ai khom ar pikrobs rom es mteli kampania sinamduileshi, ai kartvelebze, ara politikosebze, ara jurnalistebze, ara met sazogadoebaze gatulelia es orkestrirebuli sheteba. Zustadasia, es zaladobis cascadi, da cartuli, cocuri cirki, cocuri zaladobrivi cirki, romelis modzravia, da modzravops, da damogzaurops, sakartveloshi kha, sagarejoshi kha, qvarelshi dagvesknen chven tsina evropuli kampaniis dros, matchoris gorshi dagvesknen lelos taws, daesknen natsionalul modzravobas taws, girch daesknen, es protsesia, romelis sazogadobis sazogadobis kvetsnobierze mokmedebs, ro sustebi arian, mat sheizleba taws daeskhan, magram chven tsori metodebit Sori metodebi tu ibrzit, ratkma unda tavs davitsavt da tavs aravin ar daachagurnebs, magram davtsinebt, imitom rom chven tu gvinda sori martali khelisuflebis da martali ertobis ashneba am kveqnis saketi udghot, mashin es sori metodebi unda kondes. Da am sori metodebs ar ughalatebs magalitad lelo da aseve moutsodebs sva opozitsiur partebs, ro sori ghirebulebebit mokhalakhebi qvelapers dainakhaven. Khedaven amas da khvtebian rom სხვაობა რა არის ამ ხელისუფლებებს შორის? იმიტომ რომ თუ დღეს მე განსხვავებული პოზიციის გამო ქუჩაში ცდილობენ რომ გამისწორდნენ და ამემუქრნონ ან ვიღაცას სცემონ, ხვალ მათ ექნებათ ნებისმიერ საკითხზე განსხვავებული პოზიცია და მათ სცემენ, მათ დახვდებიან სადარბაზოებთან და გაახსენებათ ის წარსული, რომელიც არ მოწონდათ და იმის წინააღმდეგი იყვნენ. ხო, წარსულში ჩაბრუნება გააკეთა დღეს ქართულ მოუცნებამ და ეს ყოფილი მინისტრი, ჯანდაცვის მინისტრი ტიკარაძე, თუ სწორად მახსოვს, ეკატერინე ტიკარაძე დღეს დაბრუნდა საჩხერის საავადმყოფოს დირექტორად. ანუ საწყის წერტილს და ციკლია რა, ეს არის ციკლი. საიდანაც დაიწყო ეკატერინე ტიკარაძე, მოიარა ყველა უბედურება, ვიცე-პრემიერი იყო, ჯანდაცვის მინისტრი იყო, ჯანდაცვას დედა უტირა მარტივად რო თქვა და დაბრუნდა ისევ საჩხერის საავადმყოფოს დირექტორად. იმიტომ რომ ბიზნეს ლოგიკაა ეგეთი. ივანიშვილი წრეზე გატარებს და გაძლევს იმის ილუზიას, ქართული ოცნების ამომრჩეველს მიმართავ პირველ რიგში, რომელიც სამწუხაროდ არ უყურებენ ხოლმე. სხვათა ეს იყო კობახიძეც, გიორგი გახარიაც, ირაკლი ღარიბაშვილი, წარმოიდგინეთ, სამჯერ მობრუნებული რა, უბედურ მდგომარეობაში უნდა ქონდეს საკადრო პოლიტიკა, ირაკლი ღარიბაშვილი, რომ უყურებ, უსმენ. ისე რომ გაუშვა რომ თვითონაც არის. სამჯერ მოგიბრუნეს. აი სამჯერ რომ მოგიბრუნეს, ოღონდ მეორე მნიშვნელოვანია, იცით რატომ მოაბრუნა უფრო მეტად, იმიტომ რომ შეურაცხყოფა მიაყენა მას. Personalurat, personalurat დაამცირა, როცა უთხრა რაც გინდათ ის დაუძახეთ, არაფერია, ნულია, სიცარიელია. გადააყენა ისე რომ არც მედიამ უფრო ადრე გაიგო ეგ ამბავი, ვიდრე თავად ირაკლი ღარიბაშვილმა, მაგრამ მისი კომენტარები რა იყო, როგორც ბატონი ბიძინა გააკეთებს განცხადებას და გადაწყვეტს მეც იმას გავაკეთებ. ეგ იყო ირაკლი ღარიბაშვილი, ეგ არის ცარიელი სიმრავლეა და ესეთი ადამიანები სწირდება მას. სწორედ მესამედ მოვიდა პრემიერა, ზუსტად ეგ არის, რომ როგორც ბატონი ბიძინა იტყვის, ამას იმეორებს ღარიბაშვილი ყოველ მომდევნო შემდეგ. რატომაც ერთადერთი მიზეზი, რატომაც ივანიშვილმა დააბრუნა ღარიბაშვილი, იყო ის, რომ ეს არის ცარიელი სიმრავლე, რომელიც ფიქრობს, აზროვნებს, როგორ ასიამოვნოს ბიძინა ივანიშვილს. თორემ მაგალითად დავით სერგენკო, რომელიც რაღაც ადამიანური, პირველ რიგში ადამიანური, არა პოლიტიკური, ან გმირობა კი არ ჩაუდენია, ელემენტარული, პრიმიტიული ადამიანობა გამოიჩინა მაშინ, როცა რუსულ კანონს იღებდნენ და ამ პროცესს გამოეთიშა. რა გააკეთეს? განდევნეს გუნდიდან და განდევნეს ყველა და ზოგიერთი როგორ მძიმედ განდევნეს შანტაჟით, პირადი ცხოვრების ამსახველი კადრებით. ეს არის ძალა, რომელიც ანადგურებს პირველ რიგში საკუთარ წევრებს, ხალხო. პირველ რიგში საკუთარ წევრებს. ეს სერგენკოც ალბათ იმიტომ აღარ ჩანს სახელმწიფო ლიდერების გვერდით, რომ მე მახსოვს, როდესაც მაგალითად თავარ არხს და შემდგომ სხვა კრიტიკულ მედიებს ბოიკოტი გამოუცხადა ქართულ მოწნებამ, დავით სერგენკო იყო ერთადერთი, რომელიც როდესაც პარლამენტში მივიდოდით და თხოვდით კომენტარს თუნდაც ცალკე, მუდმივად ის თანხმობას აცხადებდა და ძალიან მოზუმილი იყო მედიის წარმომადგენლებთან, ანუ მას ეს შტრიხიც განასხვავებდა ქართული ოცნებისგან და ირაკლი ღარიბაშვილისგან, რომელსაც ორჯერ თქმა არ შეერთდება. რამდენად დიდი შეცდომა დაუშვა დავით სერგენკო, რომელიც საქართველოს პარლამენტში აღარ დადის როგორც დეპუტატი, მაგრამ არ დაწერა განაცხადი და განცხადება მანდატის დატოვების შესახებ. იცით რატომ არ დაწერა? იმიტომ არ დაწერა, რომ თუ დავით სერგენკო დაწერდა განცხადებას ისე როგორც ერგებოდა, იმიტომ რომ ის არ ღებულობს მონაწილეობას საპარლამენტო საქმიანობაში, მაშინ საბურთალოზე ჩატარდებოდა და
შვალედური არჩევნები მაჟორიტარული ოლქისა, საპარლამენტო გუნდისა. Ეს არ გააკეთა დავით სერგენკომ, იმიტომ რომ მას დაავალეს და უთხრეს რომ ეს არ გააკეთებინა, იმიტომ რომ საბურთალოს ქართული ოცნება აუცილებლად წააგებდა და საპარლამენტო არჩევნების წინ დედაქალაქში ერთ-ერთი ყველაზე დიდ სამაჟორიტარო ოლქის წაგება ქართული ოცნებისთვის იყო უმძიმესი დამღა, რომელიც მას გაყვებოდა არჩევნებამდე. Სამწუხაროდ, ასეთი ადამიანები, მიუხედავად იმისა, რომ პოზიტიურად ვაფასებ ახლა მას, შანტაჟს ექვემდებარებიან, ექვემდებარებიან იმ ძალადობას, რომელიც ხდება ხოლმე ქართული ოცნების მხრიდან და ქოცები არიან დაუნდობლები, პირველ რიგში, არა ოპოზიციონერების მიმართ, არა მოქალაქეების მიმართ, რომელსაც არაფრად არ აგდებენ, ამიტომ საკუთარი გუნდის მიმართ, იმიტომ რომ ეს გუნდი დგას ძალადობაზე. Რა უნდა დაუპირისპიროთ? უნდა დაუპირისპიროთ ღირსება, უნდა ვისაუბროთ მათ შორის საკუთარ თავებზე, მორიდების გარეშე და უნდა ვთქვათ, რომ ვინ ვართ ჩვენ? Აი, რა გვაქვს? Რა რესურსები გაგვაჩნია? Საიდან მოვდივართ? Rato გჯერა იმის რისკის გჯერა? Rato ვიდექით ქუჩაში გაფიცვებზე? Მე მაგალითად, როცა სტუდენტი ვიყავი სულად უპარტიო. Ამ პროცესში ჩვენ ნაცვლად გჯერა იმისა, რომ ხელისუფლება არის შესაცვლელი, აუცილებელია, რომ კოალიციური მთავრობა მოვიდეს, ლელო ამისთვის შრომობს, ლელო შრომობს იმისთვის, რომ ბრიუსელში, კოპენჰაგენში, ხა ჩვენი კოლეგები იმყოფებიან, მიიღოს ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი, რომელსაც არ იმსახურებს ქართული ოცნება, მაგრამ იმსახურებს საქართველოს სახელმწიფო და ქართველი ხალხი თავისი ისტორიული არჩევანისთვის, რაც ჩვენ გაკეთებული გვაქვს დიდი ხნისინ, და ვერც ბიძინა ივანიშვილი და ვერავინ საერთოდ, თვალ რომ ირაკლი კუპრაძე და დეა მამისეიშვილი გაგიჟდეს და თქვას, რომ არ გვინდა არაფერი, არ უნდა მოგვეცეს ამის შესაძლებლობა, არავის არ უნდა მის, იმიტომ ეს არის ისტორიული არჩევანი, რომელიც ზვიად გამსახურდიადან მოყოლებული და მათ შორის პირველი რესპუბლიკიდან მოყოლებული ამ ქვეყანას აქვს მიღებული ეს გადაწყვეტილება. ყველა პრეზიდენტმა, ყველა ხელისუფლებამ თავის დროზე შეიტანა წვლილი ამ გზაზე, გარდა ბიძინა ივანიშვილისა, რომელსაც ინერციით ერგო ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა, ინერციით ერგო ის პროცესები, სადაც გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ პროევროპელები ვართ და ამ დროს რუსულ საქმეს აკეთებდნენ. ისევ და ისევ, არავის არ სჯერა, რომ რუსეთიდან ივანიშვილს ლანგარზე დადებული მილიარდები გამოატანეს პირობების გარეშე, ვალდებულებების გარეშე. ის თავად არის ტყვე და მსახური რუსული ხელისუფლების. რასაც უნდა დაუპირისპიროთ ჩვენ. რაღაცა ისეთი ყბადაღებული თემა ქართული ოცნებისგან, მას ნამდვილად მემკვიდრეობით ერგო და ნიადაგი გაცილებით ადრე ჩაეყარა. ფორმალურად მიყვანილი პროცესი, რომელზეც უარს ვერ იტყოდნენ, წინააღმდეგ შემთხვევაში მიიღებდნენ ისეთ დარტყმას, რომ მეორე დღეს ხელისუფლებაში აღარ იქნებოდა ქართული ოცნება. იგივე მძიმე პროცესი გველოდება კანდიდატის სტატუსთან მიმართებით, რომელიც იქნება გადამწყვეტი პროცესი და ამ დროს საქართველოს მოსახლეობას მართებს სიფხიზლე და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მართებს ოპოზიციას, რომელსაც უნდა ჰქონდეს გააზრებული, რომ ჩვენ ქვეყანას ჭირდება ერთი სტაბილური, გარდაუვალი ცვლილება ხელისუფლებისა, რაც უნდა დასრულდეს კოალიციური ოპოზიციური უმრავლესობა და ლელო ამ პროცესში ძალიან დიდ წვლილს შეიტანს დარწმუნებით ვამბობ ამ ყოველას. კი და როგორც ჩანს იანუკოვიჩის მაგალითი, კარგად აქვს ნასწავლი ქართულ ოცნებას და ამიტომ სიფრთხილედ გადიან ამ გზას, მაგრამ კიდევ ერთი თემა, რომელზეც აი თქვენ თავად წამოიწყეთ საუბარი, ეს არის ევროინტეგრაცია, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი, მაგრამ რას ვხედავთ? საქართველო უკრაინის გაფუჭებულ დიპლომატიურ ურთიერთობებს, ეს პროცესი, რომელიც მიდის, ირაკლი, თქვენი მოსაზრებით რამდენად შეიძლება გახდეს დიპლომატიური ურთიერთობის შეწყვეტის საფუძველი, იმიტომ რომ საქართველოს ელჩი უკრაინაში, უკან უკრაინაში აღარ ბრუნდება, კონსულტაციები არ იქნება, ხისტი პასუხი არა და უკრაინამ გამოუშვა ელჩი კონკრეტული დავალებით. ჩვენ რა ვიცით? ვიცით, რომ უკრაინას მთელი ევროპა ეხმარება, მთელი მსოფლიო და საქართველო, რაც ასეთ დაძაბულ ურთიერთობაში ამეგობარ უკრაინასთან, ეს რამდენად ხელისშემშლელი ფაქტორი იქნება ევროინტეგრაციის გზაზე ჩვენი ქვეყნისთვის? ვიცით, მე გულდაწყვეტილი ვუყურებ და უსმენ ხოლმე. თან მეემაყება, როცა უსმენ უკრაინელ პირებს, მაღალი თანამდებობის პირებს. ისინი, როცა საქართველოზე ლაპარაკობენ, ბევრად უფრო პასუხისმგებლიანები არიან, ვიდრე ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები, რომლებიც ლამის პუტინს ეპატიჟებიან ჩვენ ქვეყანაში, როცა ირაკლი კობახიძე მართველი პარტიის თავმჯდომარე გამოდის და ამბობს, რომ თურმე რუსებს ჩაგრავენ ჩვენს ქვეყანაში. ანუ ჩვენი ქვეყნის მართველი პარტიის თავმჯდომარე გამოდის და ამბობს, რომ ჩვენს ქვეყანაში რუსებს ჩაგრავენ და ამ დროს პუტინი სადაც კი შევიდა ტანკებით, ყველგან შევიდა ერთადერთი საფუძვლით, რომ რუსებს ჩაგრავენ. ეს რას ნიშნავს? ხო წარმოგიდგენთ, მოწვევა, რომ პუტინს ეუბნები, რომ შემოდი, აი აქ თურმე რუსებს ჩაგრავენ ვიღაცეები. ვინ ჩაგრავს? რა, თუ ვინმე იჩაგრება ამ ქვეყანაში, ისევ ქართველია. ისევ ქართველია და საქართველოს მოქალაქე ზოგადად, რომელიც იჩაგრება, ხო? იმიტომ რომ აღარაფერი აღარ დარჩა სივრცე. და განსაკუთრებით თუ პროდესალური ღირებულებები აქვს ამ მოქალაქეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს კრიტიკული განწყობაა, მაგრამ თავის მხრივ
ის უკრაინელი მაღალჩინოსე ბევრად უფრო პასუხისმგებლიანები არიან. Ამბობენ რომ იყავით სტაბილურად, შვიდოთ, უბრალოდ ნუ დაეხმარებით რუსეთს იმისთვის რომ აწარმოოს ტერორისტული ომი უკრაინის წინააღმდეგ. ბავშვებს კლავენ უკრაინის ტერიტორიაზე. ბომბებით, აი ამას წინათ ორი დღის წინ დაკრძალეს უკრაინელი 27 წლის მწერალი ქალი, საოცარი ადამიანი. უბრალოდ სახლში კლავენ, აი სახლში ხედან ტელევიზორებთან და იქ კლავენ ბომბებით ადამიანს და როცა ამის თანამონაწილე ხარ, შეუძლებელი რომ არ გითხრას, რამდენად არ უნდა უყვარდეს უკრაინას საქართველო. მას უყვარს ჯერ საკუთარი ქვეყანა და შემდეგ უყვარს საქართველო. ისევე როგორც ჩვენ. ჩვენ გვიყვარს ჩვენი ქვეყანა და მეორე გვიყვარს უკრაინა სხვა. ამიტომაც ვართ ესეთ რეჟიმში, რომ სტაბილურობას, სოლიდარობას გამოხატავთ, მაგრამ სტაბილურობას და სიმშვიდეს ვინ არ ჩვენ. ისინი გვეუბნებიან ამას, მაგრამ ხელისუფლება აწარმოებს პირიქით პრო-რუსულ არამხოლოდ პოლიტიკას, არამედ ფიზიკურად ეხმარება მათ. ის რომ ტექნიკა გადის, თქვენს ეთერში ვნახე ერთ-ერთი რეპორტაჟი, ტექნიკა რომ გადის რუსეთში, ტელევიზორები და მაცივრები. ვინმე მართლა ხომ არ გონია რომ იქ ტელევიზორები და მაცივრები ჭირდებათ? იქ არსებული ელექტროჩიპები გამოიყენება საომარ ტექნიკაში. და ამით ეხმარები შენ სხვა მაკრძალა და შენ ეხმარები და ვინ ეხმარება? ისევ ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული ჩინოვნიკები და ბიზნესმენები, რომლებიც ფულს აკეთებენ, სისხლიან ფულს აკეთებენ, უკრაინელების სისხლზე დამყარებულ ფულს აკეთებენ. რაც შეეხება დღეს დიპლომატიურ ურთიერთობას უკრაინასთან, უკრაინასთან დიპლომატიური ურთიერთობა უკვე გაწყვეტილია. საქართველოში აღარ არის უკრაინის ელჩი, რომელსაც აღარ ნიშნავს უკრაინის სახელმწიფო და მეორე კიევში აღარზის საქართველოს დიპლომატიური მთავარი წარმომადგენელი ელჩი. არც საქართველოში ელჩი უკრაინისა და არც უკრაინაშია საქართველოს მხრიდან წარმომადგენელი ელჩი. ეს ნიშნავს დიპლომატიური ურთიერთობის გაწყვეტას, რაზეც პასუხისმგებლობა და სირცხვილი ეკისრება მათ შორის ქართულ ოცნებას, მაგრამ უნდა იაზრებდეს საქართველოს მოსახლეობის სრული უმრავლესობა, რომ ეს სირცხვილი არის ირაკლის, დეას და თითოული თქვენგანის სირცხვილი, რომელთაც გინდათ, რომ უბრალოდ ღირსეულად იყოს წარმოდგენილი თქვენი ქვეყნის სახელით. დღეს ამ სირცხვილს და ამ ლაფს თავზე გვასხამს ბიძინა ივანიშვილი პერსონალურად და ქართული ოცნება. და ამ ჩამორეცხვა შესაძლებელია მხოლოდ ხელისუფლების სწრაფი და ეფექტური ცვლილებით. მე იმედიანად ვარ, არნარი ეჭვი არ მაქვს 2024 წელს ხელისუფლებას შეიცვლება, მშვიდობიანად, სტაბილურად. მანამდე მოგვიწევს ბრძოლა, მოგვიწევს წინააღმდეგობა, რთული ბრძოლა იქნება და ამისთვის თითოეულ მოქალაქე უნდა იყოს მზადრო გამოხატოს საკუთარი პოზიცია. ვიღაცას უნდა ლელოს უნდა შემოუერთდეს. პალიტრა ძალიან დიდია ოპოზიციურ ფლანგზე. უბრალოდ სახში ჯდომით თქვენი შვილები ამ ქვეყნიდან გაიქცევიან და აღარ დაგრჩებათ ადამიანი, რომელიც უბრალოდ თქვენ გიყვართ ამ ქვეყანაში და გაიქცნენ ადამიანები. პოლიციის მთელი ჯგუფები, მთელი ბრიგადები, 20 კაცი ერთად დაირაზმე და მექსიკის გავლით ამერიკაში წავიდა. შვილებს ჩემი უახლოესი მეგობრები წავიდნენ. ამერიკაში დასავლეთ რატო წავიდნენ? იმიტომ რომ თავისუფლებაა, იმიტომ რომ ეკონომიკური კეთილდღეობაა. ჩადიხარ ევროპაში და ხედავ პენსიონერი იქ იმაზე ფიქრობს, სად დაისვენოს ზამთარში და ზაფხულში. და პირობებია, რაც არავის ეღირს საქართველოს. კი, ამას ფიქრობენ, რომ პენსიონერმა სად დაისვენონ ევროპაში და ჩვენთან წამალი როგორ იყიდონ და საკუთარი თავი როგორ გაიტანონ თვიდან თვემდე. ეს გვინდა ჩვენ და ქართულ ოცნებას უნდა რუსეთი გადახე, დაგუგლეთ ეს ოხერი და ნახეთ რა ხდება რუსეთში, როგორ ცხოვრობენ პენსიონერები, როგორ ცხოვრობენ ახალგაზრდები, სად არის ის მაჩვენებელი, რაც აწუხებთ ხოლმე, აი ნარკოდამოკიდებულების მაჩვენებელი, ბევრი სხვა, აბორტების მაჩვენებელი. მსოფლიოში პირველ ადგილზეა რუსეთი სხვადასხვა მძიმე მაჩვენებლის, რომელიც განაღლებს შენ მოქალაქეს. გინდა რომ ეს ასე არ ხდებოდეს შენ ქვეყანაში და ჩვენ სხვანაირად გვინდა ევროპულად. ამიტომ დაირაზმეთ, გამოხატეთ თქვენი სამოქალაქო აქტიური პოზიცია იმისთვის, რომ შეიცვალოს ეს ხელისუფლება. კი, და ახლა ნათია კაპანაძე რამდენიმე წამში შემოა სტუდიაში და იქამდე მინდა გკითხოთ, ირაკლი, რითაც დავიწყეთ საუბარი, ელოდებით თუ არა თავდასხმებს ლელოზე, როდესაც დაიწყება წინასაარჩევნო კამპანია? იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ყველაზე რბილად რომ თქვა, გულზე არ ეხატება ლელო და სახელმწიფო გუნდი დიდ დროს უთმობს თქვენს პარტიაზე საუბარს. როგორ ფიქრობთ, ეცდებიან თუ არა შეხვედრების ჩაშლას და როგორ იქნება თქვენი პოლიტიკური ძალის პასუხი თითოეულ ამ თავდასხმაზე? პირველად სიგნალები იმისა, რომ დიდი სურვილი აქვს თავდასხმების, თვალის ჩაშავების, სახის ჩამოღების და აღარ ვაციტირები რა იწერება ხოლმე მაგალითად ჩემთან კომენტარებში ოფიციალურ Facebook გვერდზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ველოდებით თავდასხმებს. რა თქმა უნდა, ველოდებით თავდასხმებს, მაგრამ მართლა გეუბნებით, ცინიზმით უყურებთ ამ თავდასხმებს. შეუძლებელია გაშინებდეს ვიღაცა კუნთ მაგარი და გონება სუსტი კოცი, რომელიც
სამწუხაროდ დღეს არის ამ დავალების შემსრულებელი ხვალ შერცხვება მას, ოღონდ უნდა ახსოვდეს ოპოზიციას, რომ ეს ზონდერები კი აღარ უნდა გადმოიბაროს საკუთარ მართვაში. ის მოსამართლეები კი აღარ უნდა გადმოიბაროს. არამედ გაუშვას სანაგვეზე, წავიდნენ, რაც უნდა ისაკეთონ, დადგნენ ქსოვონ, თიხის ქოთნები გააკეთონ. Იყვნენ თავისუფლად, თავისთვის, მაგრამ ხელისუფლებას აღარ უნდა ქონდეს ამ ადამიანებთან კავშირი. ისინი უნდა იყვნენ სირცხვილი ამ ქვეყნის, იმიტომ რომ ძალადობენ დემოკრატიაზე და თავისუფლებაზე. ჩვენ უყურებთ ამ ყველაფერს ცინიზმით, არც იმის არ მომერიდება, ვინმე თავს დამესხმება, თქვა რომ დამესხნენ თავს, მაგრამ ეს ჩემ ღირსებაზე მეტყველებს მორიდების გარეშე ვიტყვი, იმიტომ რომ აქეთ ვიცი რა დევს ამ ქვეყნის მომავალი. Bebia ჩემის კეთილდღეობა, რომელსაც უნდა ქონდეს მაღალი პენსია, ჩემი პატარა დის, რომელიც 10 წლით ჩემზე უმცროსია, კარგი განათლების შესაძლებლობა და არა ნეპოტისტური გარემო, სადაც მაინც და მაინც ბიძინა ივანიშვილის ძმის ადიკოს ქვისლის შვილი უნდა იყო იმისთვის, რომ სადღაც დასაქმდე. და ამ დროს ნიჭიერი ადამიანები ქვეყნიდან გარბიან და ამათი დრო დასრულებულია. ეს ძალადობის კასკადი, ქოცური ძალადობრივი ცირკი უკვე ნაცნობია. ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ერთადერთ გვესმოდეს, რომ არ არსებობს არც ზაფხული ჩვენთვის, არ არსებობს არც დასვენების დღეები. დღესასწაულები ყოველი დღე არის სამუშაო ამ ქვეყნისთვის 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე, სადაც წერტილი დაესმება ქართულ ოცნებას და პერსონალურ დივანიშვილს, იმიტომ რომ სხვა სახელები არის ცარიელი სიმრავლეები. თავი პრობლემა ამ ქვეყნისა არის ბიძინა ივანიშვილი. კი, ეს კრებით ივანიშვილების საქართველოა. დიდი მადლობა ირაკლი, ირაკლი კუპრაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს.